საინფორმაციო სამსახურის განაგრძობს პირდაპირ ეთერში მუშაობას, ეს არის ახალი ექვსი სოფო ჩარკვეტაძესთან ერთად საღამოშიდობის. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოში მორიგ დარღვევაზე ამახვილებენ ყურადღებას, ანაკლიაში ეგრეთ წოდებულ ტრენინგებზე სტუდენტთა მორიგი ნაკადი ჩაიყვანეს. გავრცელებული ინფორმაციით, ანაკლიაში ჩასულ სტუდენტებს არაოფიციალურად პრეზიდენტი ხვდება. სტუდენტები არ უარყოფენ ინფორმაციას იმის შესახებ, რომ ანაკლიაში ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ფრთის ინიციატივით და გამგეობის დაფინანსებით ჩავიდნენ. სტუდენტების ჯგუფის ლიდერმა მეცხრე არხის კითხვებზე პასუხის დაცემა არის სურვა. არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო სახელმწიფო აუდიტის სამსახურს მოუწოდებს გამოიკვლიოს ახალგაზრდული ღონისძიებების მიმდინარეობა, მიზნები და დაფინანსების წყაროები. ჩვენთვის გახდა ცნობილი, რომ ისინი შეხვდნენ, ეს სტუდენტები შეხვდნენ საქართველოს პრეზიდენტსაც. საქართველოს პრეზიდენტი ამ შეხვედრაზე საუბრობდა იმაზე, თუ რა საფრთხეები აქვს ქვეყანას და რა საფრთხეები შეიძლება შეექმნას ქვეყანას მას შემდეგ, რაც ნაციონალური მოძრაობა არ იქნება ხელისუფლებაში. ჩვენ ჩამოგვიყვანა ჩხოროწყუს ახალგაზრდულმა ორგანიზაციამ. ნაციონალური მოძრაობა? დიახ. რასთან დაკავშირებით ხართ ჩამოსული? ტრენინგებს გვიტარებენ, როგორც ვიცით. პრეზიდენტ ჩავდით უკვე? ჯერ არა, დღეს ჩამოვედით. ისე დღეს ელოდე, ხო? დღეს არა. ხო. ალბათ ხვალან ზეკ. უწყებათა შორისი კომისიის დღევანდელ სხდომაზე დიდი დრო დაეთმო პარალეთის ინციდენტის განხილვას. ქართულმა ოცნებამ მომხდარის გამოძიება და დამნაშავების სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის დაკისრება მოითხოვა. მსგავსი ინციდენტების თავის ასარიდებლად პარტიები პოლიციის გაძლიერებას და მობილიზებაზე შეთანხმდნენ. გარდა ამისა, ნაციონალური მოძრაობა წინასაარჩევნო ქცევის წესების შესახებ ერთიანი დოკუმენტის შექმნის თაობაზე გამოვიდა. ჩვენ მოვითხოვეთ ასევე მონიტორინგის დაწესება აი ამ ადმინისტრაციულ წესს დაპატიმრებულ პირებზე, იმიტომ რომ გვაქვს ინფორმაცია გადაუმოწმებელი, იმიტომ რომ ჩვენ ვერ ვაკონტროლებთ საშელასრულებს დაწესებულებებს და წინასწარ დაკავების საკნებს, რომ ჩვენ ხალხი თუ ბოლოს არამდე ზიანა ციხეში, მათ ხალხს ჩასვამენ რამოდენიმე დღით და მერე ანთავისუფლებენ. თუმცა კვლავ ვიმეორებ ჩვენი კატეგორიული და პრინციპული მოთხოვნა კარალეთის დანაშაულის გამოძიება და ხალხის პასუხისგებაში მიცემა არა ადმინისტრაციული, არამედ ციხის სამართლებრივი წესით. ინიციატივა ხელისუფლების მხრიდან ჯერჯერობით არა ტექსტი წარმოდგენილი, არამედ იდეის დონეზე, თუ შეიძლება ასე ითქვას, რომ შეიქმნას გარკვეული დოკუმენტი, რაღაც ეთიკის კოდექსის მსგავსი, რომელზედაც ხელს მოაწერენ პოლიტიკური ორგანიზაციები და რომელიც რაღაც მშვიდობიან ატმოსფეროში არჩევნების ჩატარებას, რაღაც ნორმალურ ქცევებს და ასე შემდეგ დაადეკლარირებს ცალკეული პოლიტიკური ორგანიზაციების მხრიდან. საარჩევნო პროცესი სტაბილურად და მშვიდობიან პირობებში ჩატარდეს და არ ქონდეს ინციდენტებს ადგილი და მთავარი აქ თემა იყოს თქვათ პროგრამები, ჩვენ პოლიტიკური პარტიები ერთმანეთთან დებატები გავმართოთ და ამ შემდეგ და ამისთვის აუცილებელია რომ იყოს გარკვეული პრევენცია ხელისუფლების მხრიდან, ძირითადად ეს ხელისუფლების პასუხისმგებლობაა და ამაზე იყოს საუბარი. მორიგი ოთხმხრივი საგანგებო შეხვედრა გორის რაიონის სოფელ ზარდანიანტკარში. მთავარი განსახილველი საკითხი, ისევე როგორც წინა შეხვედრაზე სოფელში ორიოდე კვირის წინ გახსნილი ქართული პოლიციის საგუშაგო იყო. ოსური მხარე ისევ დაჟინებით მოითხოვს საგუშაგოს პირვანდელ ტერიტორიაზე დაბრუნებას. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროდი აცხადებს, რომ ზარდანიანტკარი საქართველოს კონტროლირებადი ტერიტორიაა და სოფელში დამატებითი საგუშაგოს ჩადრმა სახელმწიფოს სუვერენული უფლება ამ საკითხს 26 ივლისის შეხვედრაზე კიდევ ერთხელ განიხილავენ. ეს საგუშაგო არის უსაფრთხოების გარანტია არამარტო ეთნიკურად ქართული ოჯახებისთვის, არამედ ეთნიკურად ოსი ოჯახებისთვისაც. ნიშნულოვანი ასევე ის გარემოება, რომ ეს საგუშაგოს გადმოწევის საკითხი შეთანხმებული იყო ყველა მხარესთან აბსოლუტურად. ქართული მხარე ამობს, რომ მზადა უსაფრთხოების გარანტია მისცეს მათ, ვინც პოსტის გადმოტანის შემდეგ სახლი დატოვა, მაგრამ დრომედის და ორი კვირის შემდეგ იგივე დღეს. ამ მიმართულებით წესო არ არის და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ქართული სახელმწიფოს გასაკვირი პრაქტიკის მოწმობა. ამ საკითხზე საგანგებო ხასიათის ხსომები ამით დასრულდა და გეგმიური შეხვედრის ფორმატში გადაინაცვლეს. ჩვენ ვითხოვთ პოსტი ძველ პოზიციაზე გადაიტანონ და უსაფრთხოების გარანტიებზე ამის შემდეგ ვიმუშაოთ. ხალხი შეშინებული აღარ ამოდის შემთან. არავინ არ შინაური მოდის, არ შვილი მოდის, არ შვილიშვილი მოდის, აი გარი. რა ხო აქედან დახმარება არ არის, იქიდან დახმარება არის. საწავიჭეთ რავი, რო წყალში გადავარდი არის.
Bidzina Ivanishvilis interview telekompaniya Trialetstan koalitsiis lideri jurnalistis kitkhobs pasukhobs. Saubris ziritadi tema 2008 qlis avgustos ome romlis mtavar damnashavedats Ivanishvilma Saakashvili daasakhela. Mitsi gantskhadebit Saakashvili rusatis provokatsias tsamoego da damartskhebuli darcha. Koalitsiis lideri ambobs rom prezidents eshinia opozitsiis da soret amitom ushebs shetsnomebs amis magalitat mas isev 2008 qlis omi mokhavs. Ivanishvilma devnilebis mdromareobazets daamakhvila qoratqeba da აღნიშნა რომ ქართული ოცნების გამარჯვების შემთხვევაში დევნილებს ზრუნვას დაიწყებენ. მან ასევე ისაუბრა კარალეთში მომხდარ ინციდენტზეც და ის ხელისუფლების მხრიდან მოწყობილ პროვოკაციად შეაფასა. კარალეთში გახურდეს ისე რომ ვთქვათ ხელისუფლების ძალადობა ამ დღეებში რაც ჩვენმა გუნდის წევრებმა დაიწყეს მოძრაობა ქართლის რეგიონში ყველა დღე ხდებოდა ექსცესები ყველა სოფელსა და ყველა კუთხეში ხდებოდა წინააღმდეგობები უბადრო კი რა თქმა უნდა და მსგავსი ამის რაც დღეს მოხდა კარალიჩი რქვები დაუშინეს იგინებიან რამდენიმე ზონდერი ამ სიტყვის მარება ძალიან არ მოყვარს და შეურაცხყოფელია და არც შეურაცხყოფაც არ მინდა მივაყენო მათ ვინც ამ როლს დღეს ასრულებს მაგრამ ჩვენმა ხელისუფლება მოახერხა და სააკაშვილის იდეოლოგია ზაგებული პოლიტიკით მოახერხეს ასეთი დონის ხალხის გადაგვარება ცოტა ხნის წინ გორში კოალიცია ქართული ოცნების კიდევ ერთი წევრი დააკავეს აზა ადუაშვილი პოლიციამ საკუთარი სახლიდან აიყვანა. ის ავარაუდოდ კარალეთის ინციდენტის გამოა დაკავებული ადუაშვილი გუშინ სასამართლოში დანარჩენი დაკავებულების საგულშემატკივრად იყო მისული დღეს ის პოლიციამ თავად დაიყვანა. ახლა პირდაპირ ეთერში ვრთავთ გორს და ჩვენი კორესპონდენტი გიორგი მანჯავიძე ისაუბრებს დეტალებზე გიორგი საღამომშვიდობის გისმენთ. საღამომშვიდობის სოფო ზაზა ადუაშვილის დაკავების შესახებ ქართული ოცნების გორის რაიონულ ორგანიზაციის წარმომადგენლებს და მის ადვოკატს ოჯახის წევრებმა ნათესავებმა შეატყობინეს თუმცა მის ადვოკატს როგორც ისაცხადებს არ ქონია მასთან გასაუბრების და ნახვის საშუალება როგორც მის ადვოკატი ამბობს მათ საერთოდ არ ქონდათ ინფორმაცია თუ სად იმყოფებოდა დაკავებული ქართული ოცნების აქტივისტი როგორც ქართულ ოცნებაში ამბობენ ისან ლაგოდეხში ან გურჯაანის რაიონში იმყოფებოდა თუმცა მოგვიანებით შემდეგ მის ადვოკატს დაუკავშირდა და გამძიებელი და უთხრა რომ სულ რამდენიმე სულ ცოტა ხანში მას უკვე გორის რაიონის სასამართლოში მიიყვანდნენ დაუკავშირდით გორის რაიონის სასამართლოს სადაც დამიდასტურეს რომ ამშული პიროვნება მიყვანილია სამართლოში და მიმდინარეობს შესაბამის საგამოძიებო მოქმედებები. ამის შემდგომ მე დაწესებულდით გამოცხადდი აღნიშნულ სამართლოში, თუმცა მე არ მომეცა დაცვის უფლების განხორციელების საშუალება, ვინაიდან უარი მითხრეს ზაზადოშვილთან შეხვედრაზე. და მიმითითეს, რომ ზაზადოშვილთან შეხვედრა შემიძლია გორის რაიონულ სასამართლოში, როდესაც იგი წარმოდგენილი იქნება უკვე პროცესზე. სოფო კარალეთის ინციდენტის შემდეგ ქართული ოცნების სულ ხუთი აქტივისტია დაკავებული მათ სასამართლო პროცესი გუშინ თელეღამის განმავლობაში გრძელდებოდა გვიანობამდე გრძელდებოდა და ამ ადამიანებს 15 დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა შეეფარდათ ხელისუფლება სულ აგონიაშია და შეშინებულია. გონია იმით, რომ ხალხს დაგიჭერს და ხარდამჭერებს დაგვიკავებენ, შეაშინებენ ჩვენს ხარდამჭერებს და ხალხი აღარ მოაქცეს. ეს არის სულ აშკარა. ხელისუფლება აშკარა ეტყობა, რომ ყველანაირ უაზრო ქმედებებს შადის, აღარ ისე რა გააკეთოს, მაგრამ მე მინდა მიმართო მათ, რომ ეს შეხვედრა მაინც შედგება 15 ივლისს და უამრავი ხალხი მოვა. ამით ესეთი ხერხი ჩვენ ვერ შეგვაშინებენ და პირიქით ჩვენ უფრო გვაძლიერებენ. რაც შეეხება ზაზა ადუაშვილის სასამართლო პროცესს, ის სწორედ ამ წუთებში მიმდინარეობს. ესეთ რამდენხანს გაგრძელდება პროცესი და რა მუხლით გაასამართლებენ ან რამდენს მიუსჯიან ამ ადამიანს, ჯერჯერობით უცნობია. დიდი მადლობა გორიდან პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა გიორგი მანჯავიძე საუბრობდა ჩვენ გორის თემას მომდენო გამოშვებაშიც დაუბრუნდებით. სამტრედიაში კოალიცია ქართული ოცნების გუშინ დაკავებულ აქტივის ოჯახის წევრებმა ხანძლივი ძებნის შემდეგ გორში მიერთნეს. მთელი ღამის განმავლობაში სამტრედიის პოლიციის შენობის წინ შეტრებილი ცოტნე შენგელიას ახლობლები მისი ადგილსამყოფელის დადგენას ცდილობდნენ. გაურკვეველი იყო კოალიციის აქტივისტის დაკავების მიზეზიც. მასთან ერთად გორის პოლიციაში ქართული ოცნების კიდევ ორი აქტივისტი აღმოჩნდა. შუა ღამეს გორელმა პოლიციელებმა ვლადიმერ ჯანეზაშვილი და კახაგოგაშვილი დააპატიმრეს. სამართალდამცველები მათ კარალეთში ამომრჩეველთა ფიზიკური დაპირისპირების ეს ჩადენილ ხულიგნობას ედავებიან.
საკითხვაზე არანარი ფურცელი არ წარმიდგინენ, არაფერი არ დამიწერეს, რომ სადმი რატო რისი გულისთვის მეთქიდა. მაგიო ჩვენი საქმეო, მოდითო პოლიციაშიო და ნახათ რა კაცობაო, რატო არ ჯდებიო მანქანაშიო, აგიაო თქვენი კაცობაო. მე ამას უკავშირებ პირდაპირ 15 წლის დაგეგმილ აქციას, რომელიც უნდა გამართოს ქალაქ გორში. ხელისუფლება არის სრულ აგონიაში და ცდილობს დააშინოს ჩვენი მხარდამჭერები და მომრჩევლები. ქართული ოცნების ერთ-ერთმა ლიდერმა რია ყარყარაშვილმა გორში სარდანდებო ბრიფინგი გამართა. ყარყარაშვილის განცხადებით ტელეკომპანია იმედმა საზოგადოებრივი მაუწყებლის მეორე არხის ეთერში გასული მასალის არასწორი ინტერპრეტირება მოახდინა. მოსახლეობასთან შეხვედრის დროს ყარყარაშვილმა ერთ-ერთ მოქალაქეს უთხრა, რომ ვაშლის ციხის ძირში წამოწოლილი ადამიანი მას რუსეთომეობას ვერ დააბრალებდა. ჯიურგი ყარყარაშვილი იმედის იაფფასიან ეშმაკობას უწოდებს გუშინდელ ქრონიკაში გასულ სიუჟეტს, სადაც ნათქვა მიიღო, რომ მან თითქოსი და ქართლის მოსახლეობა ვაშლის გამყიდველებად მოიხსენია. იმ საყვედურს, რომ ვიღაცა ვაშლის ხეს იმან, ვინც ვაშლის ხეს ძილში არის წამოწოლილი, მე მითხრას და ვაშლის ყიდი და მე მითხრას, რომ დაარაზდროს არუომიაში. მე საყვედურს, რომ შენ რუსეთის კაცი ხარ, ამას მე არ მივიღებ მეთქე და ცოტა იმაზე მეტი მესმის მეთქე. აი ეს ტერმინი ტელეკომპანია იმედმა დაახვია და გამოაცხადა, თითქოს მე უწოდე ქშიდა ქართლის მოსახლეობას ვაშლის გამყიდველები. ელიტა ბურჩი ამ დროისთვის მხოლოდ კომპანიის წარმომადგენლები იმყოფებიან. ქარხანაში შეჩერებულია ყველა ტიპის დანადგარის მუშაობა. კომპანიის 700 მეტი თანამშრომელი უმუშევარი დარჩა. შეფასე ელიტა ბურჯი საბანკო ანგარიშებს და უძრავ-მოძრავ ქონებას დღეს სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ყადაღა დაადო. 3.400.000 ლარამდე დაჯარემებული ელიტა ბურჯის ტერიტორიაზე მუშაობას მხოლოდ დაცვის თანამშრომლები აგრძელებენ. გაჩერებულია ოფსეტური ბეჭდვის აპარატის მუშაობაც, რომლის გამოც კომპანია ელიტა ბურჯი კოალიციაში შემავალი პარტიებისთვის უსასყიდლოდ გაწეული სახურების ბრალდები დააჯარიმეს. საქალაქო სასამართლომ დააკმაყოფილა სახელმწიფო აუდიტის მოთხოვნა ელიტა ბურჯის დაჯარიმებასთან დაკავშირებით და კომპანია 3.337.439 ლარით და 70 თეთრი დააჯარიმა. საქმე ეხება სტრუქტურის მიერ შედრენილ სამართალ დარღვევის ორთქმს, რომელიც მიხედვით კომპანიამ პოლიგრაფიული საბეჭდი აპარატურა შეიძინა, რითაც კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალ პარტიებს სარჩენო ატრიბუტიკას უსასყიდლოდ უბეჭდავდა. პროცესზე ელიტა ბურჯის ადვოკატმა ორი შუამდგომლობა დააყენა სხდომის გადადებისა და მოსამართლის აცილების თაობაზე, თუმცა არცერთი მათგანი არ დაკმაყოფილდა. ასევე წარმოადგენს პარტიებთან დადებული ხელშეკრულებებისა და ანგარიშწორების დამადასტურებელი დოკუმენტაცია. ადვოკატ სანდრო ბარამიძის განცხადებით შეცდომით არის გამოთვლილი ჯარიმის ოდენობაც. ის გამოთვლილია არა გაწეული მომსახურების ღირებულების, არამედ შეძენილი ტექნიკის ღირებულების მიხედვით. ადვოკატი გადაწყვეტილების სააპელაციო სასამართლოში დასაჩივრებას აპირებს. სასამართლო სხდომა 9:30 საათით გვიან დაიწყო, სასამართლო ველოდებოდა არც დაომალას ეს ფაქტი კონტროლის პალატის წარმომადგენელს, რომელმაც დააგვიანა სასამართლოში, და სასამართლომ არც კითხა კონტროლის პალატის წარმომადგენელს, რატომ დააგვიანა, საპატიო იყო თუ არა ეს დაგვიანება და ასე შემდეგ. ეს მარტივი ფაქტი თავისთავად ბევრ რამეზე მეტყოლებს იმაზე, რაოდენარი კონტროლის პალატა აღმასრულებელი ხელისუფლების ნებაზე დამოკიდებული. გარდა ამისა, სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა შეფასა ელიტა ბურჯის საბანკო ანგარიშებს და უძრავ-მოძრავ ქონებას ყადაღა დაადო. ბაკონტროლების მიერ გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ უკანონო შემოწირულობის განხორციელების ფარზე სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა შეფასა ელიტა ბურჯი კვლავ სამართალ დამღვევაცნო. უზრუნველყოფის ღონისძიების გამოყენების შესახებ გადაწყვეტილება და ადმინისტრაციული საქმის მასალები განსახილველად თბილისის საქალაქო სასამართლოს წარედგინა, აღნიშნულია განცხადებაში. ლანჩხუთში ქართული ოცნების მხარდამჭერ რია ქურიძეს სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა საბანკო ანგარიშები დაუყადაღა. ამ დროისთვის მას ლიბერტი ბანკი კუთვნილ პენსიას და სოციალურ შემწეობას აღარაცნობს. რია ქურიძეს რამდენიმე დღისწინ საქართველოს ბანკში გახსნილი პირადი ანგარიში დაუყადაღეს. მისი საქველმოქმედო ფონდ ქომართიდან საოპერაციო გადარიცხული თანხა გახდა. ქურიძე ამბობს, რომ სახელმწიფო ის სასიკვდილოდ დაიმეტა, რადგან აუცილებელი მედიკამენტების შეძენასაც ვერ ახერხებს.
გუშინ აღმოაჩინე, რომ პენსია, პირველი ჯგუფის პენსია და სოციალური დახმარება ანგარიშიც დაკადაღებულია. როგორც ეროვნულ ლიბერტი ბანკის ცენტრალურ ოფისში ტელეფონით საუბრისას განვიმარტეს, რომ კონტროლის პალატის რაღაც მონიტორინგის ჯგუფისგან უნდა მიიღონ ოფიციალური წერილი, რომ ამიხსნას ყადაღა, რადგან ვისარგებლო ჩემი კუთვნილი პენსიით ან სოციალური დახმარებით. ის ღირებულებები, რაზეც ვაჟა-ფშაველა 19 საუკუნეში წერდა 21 საუკუნეში, ისევ აქტუალური და მნიშვნელოვანია. ამ სიტყვებით მიმართა ბიძინა ივანიშვილმა ჩარლზში ვაჟა-ფშაველას სახლ-მუზეუმის ეზოში შეკრებელ ადამიანებს. ჩარლზში ვაჟაობაზე ბიძინა ივანიშვილი დღეს ქართული ოცნების ლიდერებთან ერთად ჩავიდა. ფოლკინ მეფინა ქვეყანა. ირალის ტვირის პატრონი. ფეხს როგ ირსება სახელზე მეტია სიცოცხლის არამბოს ვაჟა. მე ვისარგებლებ დევანდელის შემთხვევით, მოგილოცავთ ყველას დევანდელს დღეს და მე ვისურვებდი, რომ ქართველებს შეგძლებოდეს და ჩვენი ღირსება დაგუბრუნებინა შესაწყვისი ვაჟასი. იმას, რასაც ვაჟას შთამომავალი იმსახურებს და ჩვენ ესეთნი ვართ. ისაც იმას, რასაც ჩვენი წინაპარი იმსახურებს, რასაც ჩვენი აწყოც იმსახურებს, რასაც ქართველი იმსახურებს. ყველაზე წმინდა ამაღლებულ სახელებში, რა თქმა უნდა, ვაჟა არის და ოქროს ფასი ყველა მარეცს ხოლმე და დრომაინც თავის დავოცულია. დღეს ვაჟაობა წელსაც ტრადიციულად იმართება. ჩარდალში სხვადასხვა ღონისძიებები დაიმართა. დოღი, რომელიც ყოველწლიური ტრადიცია, დოღზე ერთმანეთს ადგილობრივები ეჯიბრებიან და შემდეგ მთელი წელი გამარჯვებული სტატუსს ატარებენ. ასევე ფოლკლორული ანსამბლების კონცერტი და ხრიდოლი. გასული წელი ვაჟა-ფშაველას 150 წლისთავთან დაკავშირებით იუნესკომ ვაჟას წლად გამოაცხადა. ის ასევე შესულია იუნესკოს კულტურული მემკვიდრეობის ნუსხაში. დღესასწაულთან დაკავშირებით ვაჟას სამშობლოში სტუმრები მთელი საქართველოდან ჩავიდნენ. და მნიშვნელოვანია, რომ წელიწადში ერთხელ მაინც კონცენტრირებულად ვეურთიერთოთ ვაჟა-ფშაველას. ვაჟა-ფშაველას არა როგორც რაღაც წარსულს, არა რაღაც ძეგლს, არამედ ცოცხალ ძალას, ცოცხალ ენერგიას, ცოცხალ იმპულსს, ცოცხალ მსოფხედველობას, ცოცხალ შინაგან კონსტიტუციას. წელს მიუძღვენით მხატვარ კალიგრაფის და კავშირის მიერ ორგანიზებული აქცია ვაჟას 14 პოემა კალიგრაფების ნამუშევრებში. ეს არის მართლაც უნიკალური აქცია, პირველი პრეცედენტია საქართველოში. კიდევ ერთხელ ვადასტურებთ ამის, რომ ვაჟა მსოფლიოს და სამყაროს მოქალაქეა და არა მარტო ქართველების სიმდიდრე. ამერიკის ეროვნული დემოკრატიული ინსტიტუტის საზოგადოებრივი აზრის კვლევის შედეგები ლუის ნავარომ დღეს თელავის რაიონში წარადგინა. კვლევამ თელავის მოსახლეობისთვის სამი უმთავრესი პრობლემა გამოკვეთა. გამოკითხულთა 66% პრიორიტეტულად სამუშაო ადგილების შექმნას, 59% ხელმისაწვდომ ჯანდაცვას, ხოლო 27% პენსიებს ასახელებს. გამოკითხულთა 63% არ ეთანხმება საქალაქო რეესტრის სააგენტოს გადაწყვეტილებას ბიძინა ივანიშვილისთვის მოქალაქეობის აღდგენის თაობაზე უარის თქმასთან დაკავშირებით. კვლევის შედეგების პრეზენტაცია ტრადიციულად საქართველოს ყველა რეგიონში იმართება. NBI conducts survey research in order to ლავის სურათმა აჩვენა, რომ რაიონის მაცხოვრებლები გაცილებით ოპტიმისტურად არიან განწყობილები, თუმცა ამასთან ერთად არის საკითხები, რომელიც ურთ გაუმჯობესდეს. მაგალითად, როგორიცაა საცხოვრო სახელმძღვანელოების ღირებულება და კომუნალური გადასახადები. საერთო ჯამში თელავში სიტუაცია იდეალური არ არის. ანა მერაბიშვილმა გურჯაანში სოფელი ბაკურციხე მოინახულა. პრემიერმა გლეხებთან მომდევნო 4 წლის სამოქმედო გერმასა და პრიორიტეტებზე ისაუბრა. მისი განცხადებით დასარტყმება ხელმისაწვდომი ჯანდაცვა და სოფლის მეურნეობის პრობლემების მოგვარება ქვეყნის მთავარი საზრუნავი იქნება. თუმცა ბაკურციხელების ყველაზე მწვავე პრობლემა დატბორილი სასოფლო სამეურნეო მიწებია. 30 წელზე მეტია არც სარეაბილიტაციო სამუშაოები არ ჩატარებულა, რის შედეგადაც 500 ჰექტარამდე სავარგულები მუდმივად იტბორება და მათი დამუშავება შეუძლებელი ხდება. პრემიერი ბაკურციხის მოსახლეობას არხის დაძმედითი სამუშაობის 5 დღეში დაწყებას დაპირდა. ასე კონცენტრირებული ეს არის სოფლის მეურნეობა. თავისი პროდუქცია გაუტანთ. მე რო დავდიოდი ხოლმე თქვა 2004-2005 წლებში. ხალხთან რაზე მელაპარაკებოდნენ ხოლმე, იცით? ზრუხა მომპარეს. ხურობაზე. ყველელი დაუჟელი დადის, მანქანა მომპარეს, ხულიგანი და ყაჩაღი გვაწუხებს. აი ხა მე მოვედი. და ამ ნიხანი უნდა გავარდა, ერთი ესეთი შეკითხვა არ დაგესვიათ, ხო? ბატონო, საღარიპარა.
Ეთერში ახალი 6-ზე ემუქრება თუ არა დარიალის ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობა ისტორიული მდინარის თერჯის ყოფნა არ ყოფნას. პროექტის მიხედვით 11 კილომეტრიანი მდინარის 90% ჯერ სადერივაციო მილსადენში და შემდეგ გვირაბში უნდა მოერთვეს ელექტროსადგურის მშენებლობის შესაჩერებლად. გარემოს დამცველების სტეფან წმინდაში საპროტესტო თეატრალიზებული არქტიის დამართვას დერმავენ. გადავარჩინოთ თერდი და დარიალის ხეობა, ასეთი არქტიის სლოგანი. შეიძლება ისეთი შეუქცევადი პროცესი დაიწყოს ეროზიის ნიადაგების და ფერდობების, რომელიც საცხოვრებლად გახდეს შეუძლებელ ამ რეგიონს. ჩვენ ამ პროექტის განხორციელების შედეგად მდინარე თერგი, რომელზე ბის და ღრიალებს, ესეთი აღარ გვექნება. იქნება ალბათ ნაკადული, შეიძლება ესეც არ იყოს. შესაბამისად, აუცილებელია იმისთვის, რომ ეს მარტო მდინარე არ არის, ესაა ჩვენი კულტურული ღირებულება და ეს არის ფასეულობა, რომელიც ჩვენ უნდა შევინაშოთ. თელავში სოფელ ურდღალაურში წოხალ მოვარნელმა წყალმა 10-მდე სახლი სეზო დატბორა. არსებობდა ღვარწობის სახლებში შევარდნის საფრთხეს, რის გამოც მოსახლეობის ნაწილმა წოხანდელი ღამე ქუჩაში გაათენა. დაიტბორა სახნავ სათესი მიწების პრობლემა წყალგამტარი სისტემის არარსებობა იწვევს. ერთ-ერთ უბანშირზაზე ხევი დადის, რაც გადაადგილებას ართულებს. სოფელი შაშანაც იგივე პრობლემის წინაშე იდრა. ადგილობრივი ხელისუფლება სოფლელებს პრობლემების სრულად მოგვარებას წელსაც ვერ პირდება, თუმცა აცხადებს, რომ პრევენციული სამუშაოები ამჟამად მიმდინარეობს. ისეთი ხევი მოვარდა, ისეთი გრიალით მოდიოდა ეს წყალი, რომ მოკლედ გვეგონა ალბათ რომ წაგვიღებდა, მართლა თელიღამი არ მეძინა. აღარ შემეძლო რა გამეკეთებინა. და იმიტომ არ აკეთებენ ამ ხერსა, იმიტომ გასწმენდავენ და მოგვაჩვენებენ ცოტა რომ ეს კაი ფულის კულაბა აქვს. 100,000 გამახვდნენ, ჩაიდებენ ჯიბეში, მერე წავლენ. კიდე რომ შევწუხდებით, კიდე. აი ეს არის პრობლემა. ყოველთვის მუნიციპალიტეტი დათარეს და იღებს პერიოდულ ზომებს. და ამ წუთასაც მუშა პროცესში ვარ, დილის 7-ის ნახევრიდან მუშაობს სათადანებო ტექნიკა, რომელიც უზრუნველყოფს ამ შეტანილ ნარჩენებს ქვაღორღის გაწმენდას. ოზურგეთში ტაბიძეების შვიდსულიანი ოჯახი წლებია დაუსაძლეს პირობებში ცხოვრობს. ტაბიძის სახლი ავარიულ მდგომარეობაშია, სახურავახტელი და იატაკის გარეშე. ლარი ტაბიძე ამბობს, რომ მან არაერთხელ მიმართა დახმარების თხოვნი სხვადასხვა უწყობებს და ფონდებს, მათ შორის პრეზიდენტის ადმინისტრაციას, თუმცა მათი დაპირებების შესრულებას ის ამდრომდე ელოდება. ოჯახი უმწეოთა კატეგორიას წლებია მიეკუთვნება, ფულადი შემძეობა კი მხოლოდ 2 თვის წინ დაენიშნათ. შემძეობის დანიშნვას ოჯახის დიასახლისი მოახლოებულ არჩევნებს უკავშირებს. სად არ მიმართე შვილო, მე ჯერჯერობით არამინდა მოხმარებია ვარ ამ მდგომარეობაში. დაჭირებული დედა, უპატრონო ბავშვები ბავშთა სახლში, რომელსაც მინდა რომ ჩემთან ეზდებოდეს და არ მაქვს მაგის საშუალება, ვარ მომშევარ. ინფოცხრის ჟურნალისტებს ისე დაზდევენ დაუდგენელი გადამღები ჯგუფები. ლადოდეხის კლინიკაში მისულ ინფოცხრის გადამღებ ჯგუფს ვინმე თეო ნაედევნა, რომელიც თავს დამოუკიდებელ ჟურნალისტს უწოდებს. ის ამბობს, რომ ინფოცხრის საქმიანობის შესახებ ინფორმაციას აგროვებს. აღსანიშნავია, რომ ინფოცხრის ჟურნალისტი თეა ზარნაძე ნადრევ მშობიარობის შედეგად დაბადებული შვილის მძიმე მდგომარეობის შესახებ აგროვებდა ინფორმაციას, რომლისთვისაც კლინიკას ინკუბატორიც არ ჰქონდა. შვილის დეიდამ საკუთარი პრობლემა დამოუკიდებელ ჟურნალისტ თეონასაც დაუზიარა და სთხოვა თემა გაეშუქებინა, თუმცა ის ეროვნული ღიმილით შემოიფარგლა და საკუთარი სამუშაო შესრულება ინფოცხრისთვის ხელი შეშლა განაგრძო. ადამიანის საზოგადოების გასაჭირი ჩემი გასაჭირიც არის და ეგ ყოველ შემთხვევაში შენ არ უნდა გეთქვა ის რომ შენ არ გაინტერესებს შენ აკეთე შენ რაიცი მე რა მაინტერესებს და გაიგო მე რას ვაკეთებ აქ აი ამას ვაკეთებ თეონა და მორჩი ხა მაიმუნობ აქ არ მაიმუნობ გააკეთა მიშამ ამდენი სამოწყფოები რისთვის გააკეთა ხალხი დასთან ხა თუ არც ინკუბატორი არ არის არც არის არც არის აი რისთვის გააკეთა მითხარ მე გააკეთა იმისთვის რომ ყველაფერი ინკუბატორი არ არის და თუ არ არის ხალხი ინკუბატორი მე არ ინტერესებს არც მის არავინ აბსოლუტურად მე მაინტერესებს ჩემი ძიშვილის მდგომარეობა სწორედ გაიგე და მუგეღიმება ძალიან ხო რა და იროლა არ არის საჭირო მე ვარ გამწარებული მე არ არის იღიმებით ხელოგონი რა და მესმის თქვენ თუ გასვით ماشي გააშუქეთ რა დროზე ვაქვს რეაგირება მე არ ვიღებ ხო
Demnis obiecti dachta info tschrej grupi gushen bolnis Israelni sopal rajci subanshi sadat chartuli otsnabis ertrti lideris Zviad Zidziguris da adrilobrovi mosakhlobis shekhvadra memdinareobda. Zidzigurma shekhvadraze bolnis Israelnis majoritarobis kandidati Darajan Chxetiani zaradrina. Vitareba mashemder daizeba rats shekhvadraze erdrotsodebuli sargento KK info grupi gamochnda da info tschrej jurnalistis Nino Tsikhelashulis mimart provokatsiouli kitkhobis dasma daizqo. Zviad Zidzigurma da shekhvadris sva monatsileobma KK info grupis tmedeba პროვოკაცია უწოდეს. ხელისუფლება უკვე პირდაპირ უშლის ასეთი ტიპის შეხვედრებს, მას აქვს შექმნილი რაღაც ორგანიზაცია, რომელიც არის თითქოს ჟურნალისტური ორგანიზაცია, მაგრამ ეს არის პროვოკატორულ ვაი ჟურნალისტური რაღაცა მცდელობა და ჩვენ დღევანდელ ფაქტებს მე ვფიქრობ, რომ თქვენგან მასალების მოწოდების პრობლემა არ იქნება. დღევანდელი პროვოკაციები, რომელიც იყო ამ სააგენტოს მხრიდან განხორციელებული, მიწოდებული იქნება როგორც დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლობასთან, ასევე საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაციებთან. ხალხს უნდა მოხდეს ამ ხელისუფლება არ შევანის საშუალება, არ იყოს ზეძოლა, დაშინება, იმიტომ რომ ეს ხელისუფლება საგმარისი დროს მანძილზე ძალიან დიდი დაბირთა დაგიდოვა ამ ქვეყნისთვის. Professor საქმიანობაში ხელი შეშლისა და ინფორმაციის შეზღუდვის წინააღმდეგ ქუთაისელმა ჟურნალისტებმა ქალაქის თვითმმართველობის შენობის წინ აქცია სახელწოდებით თავისუფალი მედია შეზღუდვების გარეშე გამართეს. ჟურნალისტების თქმით, ბოლო პერიოდში მათ არ ეძლევათ საშუალება დაესწრონ საკრებულო სხდომებს და თავისუფლად გადაადგილდნენ მერიის შენობაში. აღნიშნული პრობლემების აღმოფხვრის მოთხოვნით ჟურნალისტებმა ხელმოწერებით შეერდროვეს და ქუთაისის მერიაში დატოვეს. ქუთაისში საკრებულო სხდომაზე მუშაობის პრობლემა ამასთანაც მეცხრე არხსაც შეექმნა. დაცვის თანამშრომლებმა ჩვენი ოპერატორი შენობაში არ შეუშეს. პრესამსახურმა მეცხრე არხის ქუთაისის ბიუროს რეპორტიორს განუცხადა, რომ საკრებულოს საჯარო სხდომების დასაშუქებლად წინასწარი შეთანხმება საჭირო. ეს იგი პრობლემა არ არის მერიის შენობაში, ჟურნალისტის შემოსვლა ეგ არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს, როგორც შემოდიოდნენ საშუით და პრესამსახურთან შეთანხმებით, ისე გაგრძელდება. მას რომ ჟურნალისტებს არ გვეძლევა საშუალება მერიის შენობაში გადავადგილდეთ, ელემენტარული საკრებულო, რომელიც ღია არის ყველა მოქალაქისათვის, ჟურნალისტებს არ გვეძლევა უფლება რომ გავაშუქოთ. საქართველოს ახალგაზრდა ევროპის ასოციაციის სამართლებრივი მედიის სამართლებრივი დაცვის ცენტრი სოლიდარობას უცხადებს ჟურნალისტებს, მათ ხელი არ უნდა ეშლებოდეთ პროფესიულ საქმიანობაში. წყებში ხანძრის გავრცელებაზე პასუხისმგებლობა პირადად მინისტრ ალექსანდრე ხეთაგურს დაეკისრება. ეკოლოგიური სამართლის ცენტრში ამბობენ, რომ 4 წელზე მეტია საქართველოს წყებში ხანძარს საწინააღმდეგო რომ პროფილაქტიკური ღონისძიებები არ ჩატარებულა. ამიტომ წყის მასივებში ცეცხლის წერები მატულობს. ეკოლოგიური სამართლის ცენტრი ხეთაგურის უწყებას მოუწოდებს გვალვების დადგომამდე გაატაროს კანონით გათვალისწინებული ღონისძიებები. 4 წელზე მეტია, რაც საქართველოს წყეებში არ ჩატარებულა ხანძრის საწინააღმდეგო პროფილაქტიკური ღონისძიებები. წელსაც ჩვენ მივიღეთ წერილი ენერგეტიკის სამინისტროსთან, რომ მსგავსი სამუშაოები არ ჩატარებულა და ხანძრების ლოკალიზების შემთხვევაში ფაქტურად წარმოუდგენელია ლოკალიზება, როდესაც ხანძრები არის და ესეთი სამუშაოები არ არის ჩატარებული. თითოეულ განაჩენილ ხანძართან დაკავშირებით პასუხსაგებს მინისტრი, ვინაიდან მან არ შეასრულა დებულებით გათვალისწინებული ქმედება და ეს არის უკვე სამსახურეო უგრილობა 342 მუხლით დაჯადი ქმედება სისხლის სამართლის კოდექსით. დღეს თავდაცვის სამინისტროში რეინჯერის კურსის დასრულებასთან დაკავშირებით საზეიმო ცერემონია გამართეს. დარჩენებულ კურსდამთავრებულებს თავდაცვის მინისტრმა დიმიტრი შაშტინმა სერტიფიკატები გადასცა. რეინჯერის კურსი 2012 წლის 23 აპრილს დაიწყო და 29 ივნისს დასრულდა. ქართულმა სამხედროებმა საბრძოლო ოპერაციების ჩატარება შეისწავლეს. თეორიული და პრაქტიკული დავალებების შესრულება და კურსის დასრულება 913 სამხედრო მოსამსახურიდან მხოლოდ 28-მ შეძლო. თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, კურსდამთავრებულები შეერეღებული ძალების სხვადასხვა ქვედანაყოფებში გააგრძელებენ მუშაობას. აღნიშნულმა კურსმა საკუთარი ძალების ერთმენა გამიმყარა. სწავლებები საინტერესო და სასარგებლო იყო თითოეული სამხედრო მოსამსახურისათვის. რეინჯერების კურსის წარმატებით ჩატარება კი პროფესიონალი სამხედრო ინსტრუქტორების დამსახურება. ჩვენ შევისწავლეთ საბრძოლო ოპერაციების ჩატარების სპეციფიკა. კურსი ხორციელდებოდა რთული კლიმატურ პირობებში და დიდი
დატვირთვის ქვეშ, რისი მიზანსაც წარმოადგენდა ლიდერ კრიზისულ სიტუაციებში ლიდერულ თვისებების განვითარება. Ჩვენ ბაღათურიამ სოფელ დიღმის მცხოვრობლებს ქართული დასის საკანონმდებლო ინიციატივები გააცნო. ბაღათურიას განცხადებით მისი პარტია მომავალი პარლამენტის პირველივე სხდომებზე იმ საკანონმდებლო ინიციატივებს წარადგენს, რომლის მიზანი პენსიის დაზრდა და მარჩენალ დაჭარგულისთვის სოციალური შეღავათების დაწესება. ბაღათურია სოფელ დიღმის მოსახლეობას მიწის პრობლემებზე ცესაუბრა. ქართულმა დასმა დაიწყო საჯარო შეხვედრების ციკლი ხალხთან და ჩვენ ვაცნობთ ქართული დასის იმ საკანონმდებლო ინიციატივებს, რომელსაც ქართული დასი ლობირებას გაუწევს ახალი პარლამენტის პირველივე სხდომებზე. პირველი არის საპენსიო რეფორმა, რომელიც გულისხმობს ასაკით პენსიონერებისთვის საშუალო პენსიის 230 ლარამდე გაზრდას, ანუ 220-დან 250 ლარამდე იმერყევებს საშუალო პენსია, ხოლო მარშენად დაკარგულების და ჯგუფის ინვალიდების შემცეობა იქნება მინიმუმ 150 ლარი. ნაბრეში აგი ჩვენი ხარჯი. აი ეს გადასახადები გაუსადლისი, აი ეს უმუშევრობა, აი ეს აგერ გერმანიკა სიახლავა და აგერ ნაკვეთები, აგერ წაგვართვის, ჩამოგვართვის, აი ეს და საკუთარ სახლს გვეუბნებიან და რეგისტრირებ. მამაპაპის დატოვილი სახლს რა თქმა დარეგისტრირება და ფულის გადახდა. მიხედეთ სოფლის სტოლებს ამ მოწოდებით ახალი მემარჯვენეები ხელისუფლება სოფლის სადანმანათლებლო დაწესებულებების მიზან მიმართულ გაპარტახებაში ადანაშაულებენ. პარტიის ერთ-ერთი ლიდერი ქვეყნის პროვინციებში არსებული საჯარო სტოლების მძიმე მატერიალურ ტექნიკურ მდგომარეობაზე ამახვილებს ყურადღებას. ბანანა ნაჭყებია განმარტავს, რომ მთავრობის დანაშაულებრივი პოლიტიკის შედეგად სოფლის მოსახლეობის დიდი ნაწილი შესაძლო მალე სტოლის გარეშე დარჩეს. დაწყებითი განათლების სასწავლებლების დახურვის პროცესს ახლები მთავრობის ერთწოდებულ ოპტიმიზაციის პროგრამას უკავშირებს, რაც განათლების სისტემის ხარჯზე საბიუჯეტო თანხების გამოთავისუფლებას გულისხმობს. სქემა არის ასეთი. თავდაპირველად იხურება რომელიმე საშუალო და საბაზო საფეხურის სკოლა და უფროს კლასელებს ეპატიჟებიან ბჭალებში, რა თქმა უნდა, და ამწესებენ მეზობლად მდებარე სოფლის სკოლაში. შესაბამისად მცირდება ამ სკოლებში ადმინისტრაციის ხარჯები. რჩება მარტო დაწყებითი საფეხურის სკოლა. შემდეგ ამ დაწყებითი საფეხურის სკოლის მატერიალურ-ტექნიკური ბაზის მდგომარეობა მიდის იქამდე, რომ იქ პრაქტიკულად შეუძლებელი ხდება სწავლის გაგრძელება. ანუ რომელიმე სოფელი უკვე აი ამ ეგრეთ წოდებული ოპტიმიზაციით რჩება აბსოლუტურად სკოლის გარეშე. ქუთაისში არსებული ინფრასტრუქტურულ პრობლემებზე იმშელეს დღეს ახალი მემარჯვენეების საქალაქო ორგანიზაციის წარმომადგენლებმა. ახლების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ქუთაისში მამუკა მღვდელაძე აცხადებს, რომ ქუთაისის ბიუჯეტი არამიზნობრივად იხარჯება. მისი თქმით, ფინანსების ძირითადი ნაწილი ხელისუფლების მიერ განხორციელებულ პიარ პროგრამებზე ნაწილდება მაშინ, როდესაც ქალაქის 1/4-ში საკანალიზაციო სისტემა საერთოდ არ არსებობს. როდესაც ჩვენ საუბრობთ საპარლამენტო ქალაქზე, დაახლოებით 300 მეტრში სადღეს სადაც პარლამენტი აშენდა, ერთ დასახლებაში საერთოდ არ გააჩნიათ საკანალიზაციო სისტემა. აი სწორედ ეს არის მთავარი პრიორიტეტი, რომ თანხები დაიხარჯოს პირველ რიგში ინფრასტრუქტურის მოსაწესრიგებლად ქუთაისში. ერთზე მეტია ბათუმში კომუნალური გადასახადების გაერთიანებული ქვითრები შემოიღეს. გაჩენილ შეკითხებზე პასუხის დასაცემად ბათუმის საკრებულოსთან არსებულმა სამოქალაქო მრჩეველთა კომიტეტმა საბინაო ამხანაგობების ხელმძღვანელებთან შეხვედრა გამართა. მოსახლეობის კითხვებს ქალაქის ვიცე-მერი ჯემალ ანანიძე და საფინანსო სამსახურის ხელმძღვანელის მოადგილე ტიტე არეშიძე პასუხობდნენ. საკრებულოს გადაწყვეტილებით გაერთიანებულ ქვითარში დასუფთავების გადასახადი არ შევა ბათუმის იმ ტერიტორიაზე მცხოვრებთათვის, რომელსაც ქალაქის დასუფთავების სამსახური არ ემსახურება. პირველად თითქოს შევშინდით, რომ დავინახე, მაგრამ ახლა სადღაც თუ ერთმანეთზე არ არის ესენი დამოკიდებული, დაუშვათ თუ არ გადავიხადე ნაგავი და ამით დენს პრობლემა არ შემექნება და იგი ეტაპობრივად კი გადავიხდით. მოსახლეობისათვის უფრო კომფორტული რო ყოფილიყო იგივე გადასახადი, ახლა უკვე სადაც ენერგო პროსპიტრის დავალიანების დაფარვა არის შესაძლებელი, სანდასტოების და წყლისა და კანალიზაციის მომსახურების გადახდას შესაძლებელი არის. ეთერში ახალი 6:25-ში მიმდინარე მოვლენები. იაპონიის სამხრეთ ნაწილში მესამე დღეა წყალდიდობა სტიქი, შედეგად ფუკუოკას პრეფექტურაში 20 ადამიანი დაიღუპა და 8 დაიჭრა. ხელისუფლებამ სტიქის ზონიდან 230,000 ადამიანის ევაკუაციის ბრძანება დასა. ძლიერი წვიმისა და წყალდიდობის გამო რეგიონში 2000-ზე მეტი საცხოვრებელი სახლი უკვე დაინგრა. ასეთი წყალდიდობა არ მასო სიტყვები გამისხდა, როდესაც ჩემი სახლი წყალმაც აიღო.
Slere Hansris Dramotsim Biris Talat Yark Ustrik Mamlit Daipara Talatis Puchepshi Dabali, Hilodoba, the Shepherd Habulia Satrasport of Mozroba, Mosaklo Biznats, a son Chris Problema shared from Mehansrebitsim Birshit Ramdeni Metria Epstrian. Slere Hansris at the Quamlis Gamu Yakuskis Aeroporti Daihura, Tilis Husatam de Vela Reisigadaito, Quamlis Gamu Gartulebulia Mozroba Kalakis Kuchepshi, Mosaklova Tauzas at Sawa Tirzina Epsidenevs. Autaneli Sunia, the Sashineva Piltopsi Chadis, Pamuches Jamtelova Zemok Medebs. Sahas Okshi Hansri Sotmosikera da Pixirda, Cels Region Shitsma Shvita Siatasi Hectarit is part of Biganat Gura, Kamliram Denmia Sil Kilometres Gautselda. Sitana Hosheuz Labelia, Sapuli, Segadis from Vermnahe, Kamish Kamazalian, baby problem shakena. Sleri Sisris Adam Shaliam in the Bisgamut Simbiris, Hodas Hoka, Shihanzari Ramden Metuam Junwarebs, Kasakutrebit Krasnoyarskis Mhare Dazarauta, Tuli Reliapur in Gomario Bisgamut, Sesri Shakrobas, Mehans Rebbe, Aviatit Stiloben. Syria Hamas and Ahlos Mumtari tragedies at really dire or some problem, Mada Tualiris. This is Erobisopol, Ramshi Chowdrins, as Baras Devs or as Semet Imshidobiani Adamiani Muklis. Santoro Bozalebs at the Mian Bukhab Shoris Mumtar Taudas Masbolo Erthquirashi Othas Semeti Adamiani Shedzira. Ეგვიპტეში ჰილარი კლინტონის ორდღიანი ვიზიტი დაიწყო ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანით ქვეყნის პრეზიდენტს შეხვდება. მოჰამედ მორსი და ჰილარი კლინტონი ეგვიპტეში მიმდინარე მოვლენებს დანიშნავენ. შეერთებული შტატები ეგვიპტის არმიას ყოველწლიურად 1 მილიარდ 300 მილიონი დოლარით ეხმარება. სახელმწიფო მდივნის ვიზიტთან დაკავშირებით ეგვიპტელების აზრი ორად დაიყო. Egypt's economic is Ahmaloba shared the Bustate Sarmosons. America Egypt's economic as Arikhmareba. Washington is interested in this from Egypt's Arbatabulios. Clinton is visiting Egypt to Italian Nishnolovania. America's Tours Gaetons, Ahalim Towers, Gegmevstan, Tobagamuzados. Amastana, Egypt, Yahlo, Ahmosalichit, Amwan Kuranas, Armo against the America's 20 Kuranism, Margansa, Utrebuli, Interesiaks. New Jersey, she settled Holo Cameram, Uchoolo, Avaria, Dapir, Serara, Prison, Romero, Bashim, Opmams, Holma, Automobility, Dissichka, Romel's Automobility, Dissichka, Mozrobda, Shukmishnist, Italian, the Arda Cherta, the Automobiles, Diaja, Hasham, Hove, Shedded, that Automobili Ramdeni, Memeter, Simarleze, Hirshi, Ahmushta, the Shukmishnist, Boats, Diaja, Avaris, Mukhadavat, Aravin, Dasha, Bula, Damna, Shams, Holy, the Policium, Darkava. Otsa the surfing disc, the Australian Zvijanis Mshorpli Dachta, Hutimetri Sirzis, Tetris Zvijan surfing disc, Swissana Perodan, or Mutsmetri Tausda, Eshada Darlija. Marshal of Madardas released Hedders Vermeer Nespolo Astoshi, Australian Zvijanis, Haldas Mishedat, Atia Damiani Daihupa. There's just blood everywhere and. Garshem Holot Sisli or a peridarcha, Uzarmazari Tetris, Viganis Alchibuzrobda, Tahopulis Gomtanah was muted as Heulis Nazi Rebis Gamutana Mindota, Magram Zugenichevs and Gamu Marta Julebuligak to Gangamu Brunegulavi. Სამხრეთ კორეაში თუ ყოველწლიური ტალახის ფესტივალი გამართა. Სელთან ახლოს საზღვაო ქალაქ ბორიონში ათასობით ადამიანი ტალახის სასროლად შეიძლება. Სპეციალურად მოწყობილ გასაბერაუზებში ფესტივალის მონაწილეები ერთმანეთს გასწრებასა და ჭიდაობაში შეეჯიბრნენ. Ფესტივალი 24 ივლისამდე გაგრძელდება. Festival is a social experiment. We are going to have a lot of fun. We are going to have a lot of fun. François Hollande pešos მწარმოებელთა წინააღმდეგ თანამშრომელთა დათხოვნის შესახებ მიღებულ გადაწყვეტილებას საფრანგეთის პრეზიდენტი აპროტესტებს. ჰოლანდის განცხადებით 8000 მუშახელის დათხოვნა დაუშვებელია ფინანსური კრიზისისა და ავტომობილებზე მოთხოვნის შემცირების გამო პეშო ხარჯების შემცირებას გეგმავს. Peugeot Citroën wants this place closed. The first half of 2012. The Bolo Saprante Chidras Aronold Ressas Alzheimer, Ben Bastelis, Sikhis Arabidan, Oras Otta Samit Eli Davida. Revolutionist Tarikhan Dart of Shirabit Parishi Shanzelis, the Sam Hadrua Lumi Merteba. Honisebus Kermis President François Hollande, Estrebadron Palov Tartan, Share, Rebulizalabis, Ida Chamadron Lobastanertat, Armut Renilium, Zime Technida. Baris is Tauze Sam Hadro Aviatia Gamuchunda. Titrinobit Hirshi Saprante is Sam Perovani Drosha Gamoisaha. Ქალაქის ქუჩებში კი პარაშუტისტები დაეშნენ.
ამ დროისთვის სულ ეს იყო დღის მთავარი გამოშვები, თეთრში 9 საათზე დაბრუნდებით, დაგოლოდეთ.